Yeah, მოდი სტანდარტებს მიყვები? ადევნა თვალს ეს? ეს არ ვარ ესე აქტიურად მოდის სფეროში დიდად მაინც. მინდოდა მეკითხა რომ დემნა თუ ყარამეთ. აი ცა მე ფეხბურთი იმდენად მიყვარს რომ ამიტომ. ვერაფერს ვერ ადარებ. რა ხო ნამდვილად. მაგრამ მოდი ვთქვათ რომ დემნამაც და ყარამაც ხო აი ძალიან გაუტანეს საქართველოს სახელი მსოფლიოში. თუმცა მე მაინც მგონია რომ ფეხბურთი გაცილებით უფრო მასობრივი მოვლენაა და აქედან გამომდინარე კვარათი უფრო იცნობენ საქართველოს ვიდრე დემნათი. კი, თავისუფალ. იმის გამო რომ პირველ რიგში იმის გამო რომ აქ ორივე ძალიან მარტო თავის საქმეში ორივე მაგარია, მაგრამ ფეხბურთი ბევრად მასობრივი მოვლენაა. ხო არის ეს ვიდეოები ხო გავრცელდა რომ საქართველოს დროშა რო შემოდეს რა სტადიონზე. სამ მარადონას სტადიონზე და ტაშ უკრავენ. ხო უკვე ცნობს რა ხალხი. ხო რა თქმა უნდა ხალხო. და დარწმუნებული ვარ, ნახევარი ნეაპოლი არ იცნობდა ენას, რა ქვია. ბერცნობდა საქართველოს დროშას, ხო? კი, ნამდვილად. ქვეყანა შეიძლება გაერგოთ, მაგრამ დროშა ნამდვილად არ ეცნობა. ინგლისში შეიძლება და ხო, ინგლისში. ხო, თუმცა.